მოგეს სამი ჩემეგობრებო, რა თქმა უნდა, მე ვარ ქრეიზი მათე და დღეს გადავწყვიტე რომ ვებ კამერა გამომეყენა და ისე ჩავეწერა და რა თქმა უნდა არ ვიცი მოგეწონება თუ არა ასე ნუ დაწერეთ კომენტარები თუ ასე გინდათ და თუ ასე ჯობია რა თქმა უნდა ასე გავაგრძელებ როგორც ისით დღეს უნდა გადავიღო სათაურის მიხედვით როგორც ამჩნევთ რა თქმა უნდა უნდა დავიღალი ნუ მანამ გადავიღებთ მინდა გთხოვოთ რომ დალაიქოთ Facebook page-ი ასე რომ თქვათ რომელიც გავაკეთე არხისთვის გუშინ გავაკეთე რომელიც ხდება აღწერაში და რა თქმა უნდა გთხოვოთ გადახვიდეთ და გამოიწეროთ გამოიწეროთ და დალაიქოთ ფოტოშიც და რა თქმა უნდა გამოიწეროთ არხი თუ აქვს გამოწერილი ესეც მთავარია ნუ ეხლა დაუბრუნდეთ ჩვენს თამაშს და გადავიღოთ Clash Royale-ის кейსების გახსნა ჩესტების ბოდიში ამაზე ბევრი შემიძლია ეს რომ кейსებს ნამბობო ანუ არა თავს დიდი მნიშვნელობა თავია ვიდეოს უყურებთ და ისე მოთხოვრო მოდით დავიწყოთ მეგობრებო кейსების გახსნა როგორც იცით და ხედავთ Giant Chest-ი აქვს მან Calchesti და პატარა ჩესტები ნუ არა თავს მნიშვნელობა პატარებს და აი როგორც იცით კვერბალიან გადავიყვანე მე თვითონ ლეოზე და მოდით დავიწყოთ გახსნა Silver Chest-ზე ეს აფსალუტი როგორც ხედავთ თქვენ ფიჩესტები გვაქვსნათ ორი ფიჩესტი რა თქმა უნდა მეგობრებო არაფერი არ ამოდის რა თქმა უნდა თუ ძალიან უშუალო შემთხვევა მოხდა ნაიმიან იგი არ ამოვიდა ლეგენდარული საუნსკია მე მაგალითად ამოვიდა ლეგენდარი წინა აკაუნტზე პრინცი საუნსკია ნუ აქაც ის არაფერი არ ამოსულა გოლდენ ჩესტში და ახლა გავხსნათ ეს კრაუნ ჩესტი 556 გოლდი ორი ჯემი ნაიტი ნუ ეს ამისეთი არაფერია 19 მილიონი და ვარპილია ვარპილია სხვა რო რა თქმა უნდა გადავიყვან მეშვიდე ლეველზე ახლა გავხსნათ კრაუნ ჩესტი 2055 გოლდი ბოულერი ერთი ჰოგრაიდერი 30-იაც კაია, იმიტომ რომ ბევრი ითხოვ სამ ჰოგრაიდერს და დავადონოთ ეგ რატომ არსა და აი ეს გობლინი რასაც ავხმარობ. და მაგით ჩესტი დაგვჭა მეგობრებო და გავხსნათ ესეც მეგობრებო, მოდით. ნუ არ ამგონია ისეთი არ პირ მოგდო 59 გოლდი, ნაიტი 12, ჰოგრაიდერი 4 იყოს, რატომ არსა რა. ზიპი 33. მინიონი 42. ფაიერბოლი 7. ტაუერი თორმეტი და ბაულერი რა თქმა უნდა ვიცნობ უკვე აღარ იყო აღარ ამოვიდოდა ლეგენდარი ნუ როგორც ხედავთ მეგობრებო უკვე კლანის ჩესტიც დაიწყო ნუ ავაგროვებთ გონებს 10-ვე სალაგროვებთ და შემოგთავაზებთ რა თქმა უნდა მეგობრებო ამ ჩესტის გახსნასაც ნუ ეს იყო მეგობრებო სულ და ევშდობით მოარ შეხვედრამდე